პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების ახალციხის საარჩევნო შტაბს გაწერილი გვაქვს ღონისძიებათა გეგმა, რომელიც ემსახურება რაიონის მოსახლეობასთან შეხვედრას 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებით. ჩვენ დღეს დაგეგმილი ჰქონდა შეხვედრა რაიონის აგარის სოფელ აგარის მოსახლეობასთან და სოფელ აწყურის მოსახლეობასთან. ამჟამად ვიმყოფებით სოფელ აწყურში. მოსახლეობისგან მოვისმინეთ პრობლემები, დავსახეთ ამ პრობლემების გადაწყვეტის გზები და მომავალ გეგმებზე ვისაუბრეთ. მაგრამ ჩვენი ჩამოსვლის ერთ-ერთი მიზეზი იყო ის, რომ 2013 წლის 12 სექტემბერს ხუთშაბათს დღის პირველ საათზე მესხეთის სახელმწიფო თეატრის წინ დაგეგმილი გვაქვს გრანდიოზული აქცია, რომელიც ემსახურება ჩვენი საპრეზიდენტო კანდიდატის გიორგი მარგველაშვილის წინასაარჩევნო კამპანიას. ჩამოვლენ ბატონ მარგველაშვილთან ერთად, თუ არ ვცდები, სოფლის მეურნეობის მინისტრი იქნება, ენერგეტიკის მინისტრი, სხვადასხვა პოლიტიკოსები და ხელოვნების მუშაკები, მსახიობები. მე აწყურის მოსახლეობას მოუწოდებ, რომ მობრძანდნენ და თავიანთი პრობლემები მოახსენონ ჩვენს პრეზიდენტობის კანდიდატს. ეს გახლავთ მესხეთის პირველი სოფელი აწყური. დღეს გამართა საინტერესო შეხვედრა ქართული ოცნების საარჩევნო შტაბთან, მომხრეებთან. 12-ში დაგეგმილია შეხვედრა ბატონ გიორგი მარგველაშვილთან. ჩემ სოფელს აინტერესებს, ვინ არის, როგორი ქართველია ბატონი გიორგი, რას გვპირდება საარჩევნო, წინა საარჩევნო შეხვედრებზე. მე მჯერა ბატონი ბიძინაიანიშვილის, რაც მთავარია, მჯერა მისი არჩეული კანდიდატის, მხარს უჭერ ბატონ გიორგი მარგველაშვილს. როგორც მოგეხსენებათ, პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნება, ახალციხის ოფისი, რაიონული ორგანიზაცია ატარებს შეხვედრებს მოსახლეობასთან. ჩვენ ჩავატარებთ ამ მცირე პერიოდში რამოდენიმე ესეთი კარგი შეხვედრა ხალხთან სხვადასხვა რაიონებში, შიგ ქალაქშიც და დღეს დაგეგმილი ჰქონდა დღეს სოფელ აწყურში შეხვედრა, შევდით სოფელ აგარაში. დაგეგმილი გვაქვს სხვა სოფლებში გასვლა კიდევ. გვაქვს ინფორმაცია, რომ ხალხი არის საკმაოდ მომზადებული, საკმაოდ ენერგიულად არიან და მხარს უჭერენ ჩვენ პოლიტიკურ მიმართულებებს და აზრებს.